Madlobas mogaxsenebt dghevandel dghes shekrebisatvis minda miemsalmo საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის უფროს ბატონ ჯეიმს ჯონს, მუდმივ წარმომადგენელს ბატონ სელიმ ჩაქირს, ფინანსთა მინისტრს ბატონ ლაშა ხუციშვილს და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს და ვიცე-პრემიერს ბატონ ლევან დავითაშვილს. მოხარული ვარ, რომ დღეს უერთდებით, დღეს ვიკრიბებით და ვაცხადებთ, რომ საქართველოსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიას შორის სამწლიან პროგრამაზე მივაღწიეთ შეთანხმებას. აღნიშნული პროგრამა საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ უნდა დაამტკიცოს, რომლის განხილვაც მიმდინარე წლის მაისში არის დაგეგმილი. ამ პროგრამის განხორციელება საქართველოს მაკროეკონომიკური და ფინანსური სტაბილურობის შენარჩუნებაში და უფრო მეტად გამტკიცებაში დაეხმარება. ეს პროგრამა ასევე ხელს შეუწყობს უფრო ძლიერ და ინკლუზიურ ზრდას. საყურადღებოა, რომ ამ პროგრამის მიხედვით განზახული არ გვაქვს რესურსების სესხება. თუმცა, პროგრამის დამტკიცების შემდეგ საქართველოს საჭიროების შემთხვევაში ამ სამი წლის მანძილზე დაახლოებით 289 მილიონი დოლარის მოცულობის თანხის მიღება შეუძლია. ანუ, გარდა იმისა, რომ ამ პროგრამის განხორციელება სწორი მაკროეკონომიკური პოლიტიკის განხორციელების დამადასტურებელი იქნება, ეს ასევე ნიშნავს, რომ პროგრამა უსაფრთხოების ბალისაც გვიქმნის. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მხარდაჭერას კიდევ უფრო განსაკუთრებული დატვირთვა აქვს ისეთ რთულ გარემოებებში, რომელიც ერთმანეთის მიყოლებით შოკების, პანდემიისა და უკრაინაში ომის ფონზე შეიქმნა. დროის შედარებით მოკლე პერიოდში მიყოლებული გლობალური შოკების შედეგად ინფლაცია მიზნობრივთან შედარებით უფრო მაღალ დონეზე ნარჩუნდება, რის საპასუხოდაც ევროპული ბანკი ადეკვატურ მონეტარულ პოლიტიკას ახორციელებს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისია ევროპული ბანკის მიერ გატარებული მონეტარული პოლიტიკას ცალსახად დადებითად აფასებს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მიესალმება, რომ საქართველოს ევროპული ბანკი მართებულად ფოკუსირებული რჩება ინფლაციის სამიზნე მაჩვენებელთან დასაახლოებლად. შოკებთან გასამკლავებლად კვლავ აქტუალურია გაცვლითი კურსის მოქნილობა. მისიამ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ ინფლაციის თარგეტირების ჩარჩო ცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმთან ერთად საქართველოს კარგ სამსახურს უწევს. ხაზგასასმელია ის ფაქტიც, რომ საქართველოს საფინანსო სექტორმა მნიშვნელოვანი მდგრადობა გამოავლინა პანდემიის და უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე, რაც ძლიერი საზედამხედველო და რეგულირების ჩარჩოს არსებობამ განაპირობა. ეფექტიანი მაკროპროდენციული ზომების შემოღებისა და რეკალიბრაციის ჩათვლით. საქართველოს ეროვნული ბანკის სწრაფმა და სათანადო ქმედებებმა, მათ შორის ბანკებისთვის შესაბამისი სანქციების დაცვის მოთხოვნამ, ეკონომიკაზე რეგიონში მიმდინარე საომარი მოქმედებების უარყოფითი გავლენა შეამცირა. პროგრამის ფარგლებში ეროვნული ბანკი რეფორმების განხორციელებას რამდენიმე მიმართულებით გააგრძელებს. კერძოდ, დაგეგმილია ეროვნული ბანკის მიდგომების კიდევ უფრო გაძლიერება ისეთი მიმართულებებით, როგორიცაა ზედამხედველობა, მაკროპროდენციული პოლიტიკა, რეზოლუციის ჩარჩოსა და დროული მაკროაქტერებელი ზომების ჩარჩოს გაძლიერება, მონეტარული პოლიტიკის მიმართულებით, საზოგადოებასთან კომუნიკაციის უფრო გაძლიერება და გაფართოება, კაპიტალის ბაზრების განვითარების ხელშეწყობა. კიდევ ერთხელ სურს მადლობა გადავუხადო საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის გუნდის წარმომადგენლებს, ჩვენს კოლეგებს ფინანსთა სამინისტროდან, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროდან და ყველა ჩართულ მხარეს კონსტრუქციული დისკუსიისათვის და თანამშრომლობისათვის. იმედი მაქვს, რომ პროგრამის მიმოხილვის მისიები უკვე არა დისტანციურად, არამედ ნორმალურ პრე-კოვიდურ რეჟიმში ჩატარდება და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისია უკვე საქართველოში ჩამოსვლას შეძლებს. დიდი მადლობა.